მოგესალმებით, ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი, გადაცემით დიალოგი პირდაპირ ეთერში. Ჩვენ ვიქნებით ერთ ორი საათის მანძილზე ერთად და თქვენ შეგიძლიათ გვისმინოთ რადიო ტალღზე 105.0, გვეყუროთ ინტერნეტის მეშვეობით საიტზე obiektivi.net და ასევე ტელეთერის ტელეთერით შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ. Ასევე შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში, მიიღოთ მონაწილეობა გადაცემაში, როგორც ყოველთვის ჩვენი პირდაპირ ეთერის ნომერია 2-388-105 და ასევე Skype-ის მეშვეობით შეგიძლიათ ჩაგვერთოთ. Ეს არის ჩვენი მისამართი, კვლავ ცოცხლელია. Ეს არის ლათინური ასოებით ობიექტივი. Თქვენ შეგიძლიათ სოციალური ქსელიც გამოიყენოთ, რასაკვირველია Facebook-ი კონკრეტულად. Ჩვენ Facebook-ზე ვდებთ ხოლმე პირდაპირ ეთერის ფანჯარას და ანონსსაც ასევე და შეგიძლიათ თქვენი მოსაზრება, ეს უფრო სოციალური ქსელების მომხმარებლებს ეხება, შეგიძლიათ დააწეროთ თქვენი კომენტარი, შეკითხვები და მე მას პირდაპირ ეთერში წავუკითხავ ჩვენს რესპონდენტს. Დღეს გვექნება ორი თემა, სხვადასხვა თემებია. Პირველი საათი, აი ახლა ჩვენ დავიწყებთ წუთი-წუთზე საუბარს ჩვენ სტუმართან. Ეს გახლავთ პირველ საათში ჩვენი სტუმარი იქნება ბატონი გელა ხუციშვილი, რომელიც ახლა დადის, იმიტომ ვარ მე ესე დაბნეული, რომ ვერაფრით ვერ დაჯდა, ვერ მოთავს და სკამზე ეს ადამიანი და ამიტომ აღარ ვიცი უკვე რა ვილაპარაკო, რომ დროზე მოასწროს დაჯდომა. ბატონი გელა ხუციშვილი, რომელიც იყო გარდაბანის რაიონის ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელი თავის დროზე, მარჩევნების პერიოდში, შემდეგ უკვე გარდაბანის რაიონის გამგებელი და ეხლა სწორედ თქვენთვის ცნობილი, ალბათ გახმაურებული სკანდალის მთავარი გმირი ბრძანდება ბატონი გელა. Am scandalze visaubrep, soret, pirul visaatis, gan malobaši, da, meure saatis, ikneba, dres, mevi, meure saatis, am gadat semis, da, ce nistu mari ikneba, prezidentovis candidati, kide verti, mevicire este tema zalian gihuart, tkoenda, rada, da, gimal, da, mec zalian mihuart, se tema, sa interesuare, holme, rogor, scovotis, baton magelam, da, angria studia. Da, მოკლედ, უცებ გამოვაცხადებ და გადავალთ საუბარზე, თორე შეიძლება ჩვენი ისედაც მწირი სტუდიიდან აღარაფერი დარჩეს. ლევან ჩაჩუა იქნება ჩვენი მეორე საათის სტუმარი და მასზე მეორე საათი რო დაიწყება, უფრო დაწვრილებით მერე გესაუბრებით. Მოგესალმებით, ბატონო გელა. Მადლობა თქვენს მშვიდობით დაბრძანებას სკამზე და ჩვენ სტუდიაში სტუმრობას. სასიამოვნოა, რომ აგბრძანდებით. Ara, razane, provincia ჩვენი საყვარელი ადგილია, იმიტომ რომ საქართველო ყველგან არის, არა მხოლოდ თბილისში და ამდენად მოგესალმებით თქვენი პრობლემებით, თქვენი სიკეთით და რა ვიცი, თქვენი გამარჯობითაც. ბატონო გელა, ჩვენ ხა კი ვხუმრობთ გადაცემის დასაწყისში, მაგრამ თქვენი საქმე, რაზეც აი ხა ჩვენ გვინდა ვისაუბროთ, არ არის თვათ ისე სახუმარო. Მოხდა დიდი გაუგებრობები. Ყოველ შემთხვევაში მე რა ინფორმაციაც მაქვს, მე რამდენიმე ara erti upro soret informatsia maqs tkuentan dakavshirebit da sva ragatsebs tseren saagentoebi aseve teleprogrammebi gadmosemen sva sva nairat am temas soret amitom mogiqviet dges chven pirdapir eterchi rom pirada tkuen brzanot realurat ra mokhda gardabanshi tkuen brzandebodit kartuli otsnebis shtabis khelmzghvaneli tkuen gendot kartuli otsneba ekhlandeli khelisufleba anu da shemdeg amas moqva ragatsa gaugebrobebi upro soret tkuens danishnas gardabanis rayonshi kartul maotsneba modi vtkvat rom წააგო გარდაბანში, ეს იყო ერთ-ერთი უიშვიათესი რეგიონი, სადაც ქართულ მოოცნებამ წააგო არჩევნები. Და მამუკა არეშიძე ვერ დაიპყრო მანდატი, ასე ვთქვათ, ვერ დაიკავა დეპუტატის მანდატი ხელში, როგორც უმრავლესობა რეგიონებიდან განსხვავებით. Და მე მაპატიეთ, მაგრამ პირდაპირ უნდა ვისაუბროთ, ამას გაბრალებენ თქვენ. Რაღაც გარკვეული ადამიანთა ჯგუფები გარდაბანის რაიონში. Შემდეგ თქვენ აგირჩიეს გამგებლად და სწორედ აი ეს ჯგუფები, რომლებიც არ იყვნენ კმაყოფილი თქვენი შტაბში მუშაობით, თქვენ გდებენ ბრალს, რომ ბრძანდებით მოწინააღმდეგე პარტიის, ანუ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი თუ რაღაც, ანუ მე არ მინდა ის ეპითეტები გამოვიყენო, რაზეც არის ლაპარაკი. Რეალურად რა მოხდა? Ჩვენ ისე გადაარჩენებს შეხვდებით
Rasa cu rolul, cu un rogurz gnebau, ti se dau. Sam Sukharova, is fakti, rom, parlament și vermohta, iseti erudirebuli, coloritul, figura rogurizma mungareșiție. La ce e heba, cageba, spirit, bindat, cu emocar, citit, cu spela raionim și cago, cartul moc, de vam, icit, cu edes tradițiul, ta se hteba, hlo, magram, tu, vivara, udept, analiz, gava, kete, țina, arcev, nebisas, sadat, spela, zedidi, mačo, nebeli, trame, di procenti, iho, țina, cvepši. Opoziției Hardam Cheria Cheunebi, nu, ormos da ori procenti deputatii, este ormos da ori procenti coaliției, se sac mă otmara limba Cheunebi. Adu, mă va tăi, modit, Cheuneha procenta vii la barak, mă mesmist, când era zanet, mă gram, modit, ubralo ma ureblistus, ubralo enit, visa ubrot, da, od quatrom, es nici neausrom. Sud meri de bahol, mezalian, este teme de la barak, mă gram. Ais regiunebi, concret la Gardamanis raioni, da, ichet mhare, rogurt esi, geben holme, saheli suplebo, zalebi. Umete sa te sehde bahulme. Am și într-o și este armuhta. Ravici, mi-e piradat, ca mihar de boda. Mi-e uhedat, mi-e sarum, am ucare și zalem, gulșemat, kerub, zalem, mi-e uhedat, da, ce mi-e gubaria, mi-e uhedat, am isa. Tu i-ai un pact, i-ai un hvelgan argai marjoa, tawar ma partia, manu saheli suplebu zalam. E spirikit, mi-e goni, arar, sudi, da, democratii, certi, mi-e ce nebelia. Da, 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 ma gram, kidogem, sair to ulabași, dar da, van mat, sakvaut soliduri. Raudenoba și Itana, Hmebista, Mangar, Kroucila, Gana Pereva, Tumca, Ispaktiro, Amrajonev și Saheli Supreme Partie, Bihovotis, Armate Bulniariene, și eu le primim eu linari, Scanon Morcini, Sazuga Doeva, da, Isin, Heli Supreme, Sprovotis, Ucerin Hars. Asero, Isrom, Gamot, Maiko, Makopile, Mispardam, Cerebi, Zogi, Čemci, Nabdek, Zogi, Čemci, care se, și eu le primim eu linari, Scovreba, da, este Storit, Mismia, nici nevelierul. Demokratiul საზოგადოება ვიწყებთ ჩამოყალიბება საზოგადოებად და ადამიანებს თავისი შეხედულებების გამოთქმის საშუალება ეძლევა. Თან უნდა გავიცდებათ, რომ ასე თუ ისე მაინც ადგილობრივი არ ვარ და ჩასული ადამიანი ჯერ მარტო დამყარებას კონტაქტებს. Თბილისელი ბზანდები. Თბილისელი, დიახ, თბილისელი ვარ. Მაგრამ რაიონს ვიცნობდი. Imdenat, ramdenatat, mteli atunci. Poți să ertertei brâlde băsoret, colșen cu așa îmi informații și răzăt megaveți, anis soret desi, corom, tu că nădgilu brivi ar xarda, amdenat hari țnăp de garda banis probleme. Unde magazinul? Da, am jobines. Sahem tip poe brivi, cutchet, șe să zlu matse metat vistob de rad, gai sati celi sa să zlu jare bistar dismu adgile gartit. Departament este așa domar dismu adgile, da, zustate sa să zlu regioni, da probleme virat sa caris, cu ernis usaft cu ebistro asa zita. Suam hrivat, ce am tis sacma od ნაცნობი და ახლობელი იყო წლების მანძილზე, არა თუ ეპიზოდურად. Რა შეეხება შემდგომ პერიოდს, როდესაც უკვე კვლავ გამოვჩნდი არენაზე დამშევტყროში გამგებლის მოვალეობის შემსრულებლად, თუ არა ქართული ოცნების აქტივის აქტიური მხარდაჭერა, ცხადია ისე, ჩემი სურვილით იქ მე რა თქმა უნდა ვერ შევძლებდი ვერაფრის გაკეთებას. Magram es ganzcoba, da mi-a nevisa, es tventan araris marto gardabanshi, titlus tel sakartveloshi gaurebulia sazogadoeba, და შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად ესიც გვიშლის ხელს ჩამოვყალიბდეთ სრულყოფილ პოლიტიკურ ძალად. Გამუდმებული ერთმანეთის ბრალდებები, გამუდმებული პრეტენზიები, პირველობის სურვილი, 79 კონკურენტი იყო გარდაბანში გამგებლობის ცხადი ეს, ყველას თავთავისი მხარდამჭერი ყავდა ხო. Სამწუხაროა, ეცით რა, როდესაც საბოლოოდ ერკვევი საკითხში ხვდები, რომ უმეტეს შემთხვევაში ადამიანებს პირადული ამოძრავებთ დასაქმების პრობლემა და ნაკლებად მიდის ეს სახელმწიფოებრივ აზროვნებამდე. Ასეთ ფაქტებს ვაწყდები, ვერ ხვდები, რომ თუმცა რატო დასაქმება არ არის მთლად ისე პირადი პრობლემაც. Წარმოიდგინეთ თქვენ მაგალითისთვის, როდესაც 6000 სრულიანი სოფელია და მხოლოდ 4 საბიუჯეტო თანამდებობა არის. მხოლოდ 4. Surulata categoria ramhela dar ara odinoba aris uke ak khariski gera da odinoba. Es komar ari adamianebis brali, es ari sakhamtsipos brali rom. Amitom aris sapikrali, sapikrali zalyan bevria da am regionebis ganvitarebis perspektivebi zalyan didi da gzelvadiania. Chven bevri ram khonda chapikrebuli, bevri ram khonda gasaketebeli, ratkomonda bevri ram daqebuli da miva bolomde da gaketeba. Rat chexeb chems aset uskhel tsamosplas. Zustat tot chit feda uricvira. Da, și am de grugur muhdat, cu ne șețua, s-o adamianit.
Ubrodo tai chveni ertges githres rom agarbzandebit gamgebeli da aris sva danishnuli tu ragatsa tsindebi procesebi io. Chota uherkhulits viqavi me chemi pironuli tisedebit imito rom me mimachta erti ram me mqavs sakhmtsipo khelisuflebis struktura var da unda vaketo sakhmtsipo sakme. Chemtvis autoritetebi ar arseloben garda kanonisa. Qolo shemtkhovashi moxta ese rom საკრებულოს გადაწყვეტილებით. Მე ამას ცოტა ისე ხატოვნად ვეძახი ნაციონალური რევანში განხორციელდა გარდაბანში, ისე როგორც ბევრ სხვა რაიონშიც საკრებულოები ფაქტიურად იგივე ადამიანებით არის დაკომპლექტებული, რომლებიც იყვნენ ადრე და მე თუმცა ბატონო გელა, მოდით უცხოელად გეტყვით, აი ხა მე ინფორმაცია მიდევს ამ წუთას ლეპტოპში და ხედავ. Mamuka Areshidze, romelsaც veravin dasamebs natsionalebtan raime saertos khonas da pireketis khmalagam amghebuli meore mkharia da ibrzvis amdeni tselia. Ai Mamuka Areshidze ambobs tkvens tkventan dakavshirebit kartuli otsnebis shtabis uprosi Gela Khutseshvili, romelits misitmit natsionalur mozdraobastan aris garigebuli. Is Mamuka Areshidzis tkmit, anu me is amunari de tsavegit. Ai rad, experti varaudobs, rom Gela Khutseshvili garigebulia, kudis qopil maghal chinosan, ai am ragatsa mitiur, vaja Leluashvilitan, romeltanats, romeltanats ukve adamianebs chokshi aghe. Mamuka Areshidzes da me gvaqs urtiertoba da sotashoris qela misi publikatsia chemtvis tsnobilia, ase rom Mamuka Areshidze pirat shekhvedrashits kargi ikneva tu gverdi-gverdi iknebit, maset bravdebas pirat ve verazdros ver tsavomitenis. Rats shekheba mitiur vaja Leluashvilis. Etsit Esaris usab ushishroebis ofitseri. Esari mankana, romelits asrulebs bzanebas. Simartle gitkhat, chven peradat ertmanet shekhodrili arazdros ar vart. Tu gavitvalesnebt imas, ro mes ofitseri var da polkovniki var, ogon sva khazit momushave, rotsa vaja Leluashvili pekhs idgavda, me mashin sakmaot soliduri საკითხების გადაწყვეტა მევალებოდა და ეს არ არის ის კაცი, რომელიც გაბედავს და ასეთ ვითარებაში ჩემთან არალეგალური ურთიერთობების დაჭერას ეცდება. Მას თავის თქვენ გულისხმობთ იმ ცნობილ გუმბარიძეს და ერთ-ერთი ეროვნული მოძრაობის ლიდერ შორის მომხდარ გასაუბრებას, რომ შესუკის აგენტოა და აგენტები შენაერები მყავს, მე გენერალ-მაიორი ვარ. ამას გულისხმობთ ალბათ. Პირველი ზარია ჩვენთან პირდაპირ ეთერში, მე ბოდიშს მოგიხდით, მოდი დავუთმოთ ჩვენს მაღალ სამაყურებელს ეთერი და შემდეგ განაგრძოთ საუბარი. Მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით. ბოდიშს გიხდით რომ გალოდი. ბატონო მაკა. დიახ. როგორც ცნობილია, ბატონი გელა იყო სააკაშვილის გუნდის წარმომადგენელი, არა? ხო და ამის შემდეგ როგორ ხდება რომ ოცნებაში გადმოდის და ხდება დიდ იკავებს დიდ რამდენობას და მარტო ერთი პიროვნება რო იყოს ეს კიდევ აიტანდა კაცი, მაგრამ ეს როგორ ხდება, ესე ბუსინდელი ჩვენი მოწინააღმდეგეები და ხალხის მოწინააღმდეგე ხალხი ისევ შემოდი ხალხის მხარეზე და იკავებენ რამდენობას, ეს რანაირია? ან და ან საკრებულოში რა ხდება, იქ ხიმშიაშვილები, ხაჩილიშვილები და სხვები, და ამას როგორ ისმენს, როგორ ისმენს ოცნება, როგორ ისმენს ამას? მაშინ შეიძლება სააკაშვილის გადმოვიდეს სხვაგაზე ოცნებაში და ვიყოთ ასე. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ეს არის სწორედ, აი თქვენ ახლა ძალიან სწორი შენიშვნა გააკეთეთ. Უფრო სწორედ აზრი გამოთქვით და ეს არის სწორედ აი ეს ყმადაღებული კოაბიტაცია, რომლის ფარგლებშიც აუცილებელი არის, რომ ჩვენ ერთმანეთს მიუტევოთ, ვაპატიოთ, ვითანამშრომლოთ და ასე შემდეგ. Და რამდენადაც ყველა ადამიანი არის გაჩერებული, გაჩუმებული, პროტესტს არავინ გამოთქვამს რაღაცა სამი კინკილაკაცის გარდა, რომელიც უკვე გიჟად შეგურაცხეს, ისე დავრბივართ იქით-აქეთ. Коабитация, а ესე ფუნქციონირებს. Ამდენად ჩვენთან ძალიან კარგია, რომ რეკავთ და აპროტესტებთ, მაგრამ აქციებზეც გამობრძანდეთ და დააფიქსირეთ, აჩვენეთ დასავლეთის ქვეყნებს, რომ თქვენ არ გსურთ კოაბიტაცია. Თუმცა ბატონი გელას შემთხვევა არ არის ხლად ისეთი, როგორსაც ახლა თქვენ აპროტესტებთ და სწორედ ამიტომ არის იგი პირდაპირ ეთერში, რომ მოგვიყვეს რეალურად რა ხდება მის ირგვლივ, რადგან ხმები არის გავრცელებული, ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა არის და აი კონკრეტულად რა ხდება არავინ იცის. Კიდევ ერთი ზარია მე ბოდიშს გიხდით ბატონო გელა, მოდით მოუსმინოთ კიდევ ერთ მსმენელს და მაყურებელს, თქვენ რასაკვირველია ჩაინიშნავთ ამ შეკითხვას და გავცეთ აუცილებლად პასუხი. მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით. Chiar o să-i vizi măcar dacă e de pentru urașele.
Patronul Gelas mi-a dat imarto, ahla. Sahalemba, Zausat, Zeli, Național, Mozul, și mi-a spus, ca și nebit amovida, tu imi și în Salient, din imat lobam. Vadno gila. Ne vom pasuca. Acțiunea pasucă, primul ministru, naționalul, modrul, biscevri, arazul, sau copilul. Arts, în perioada istoriei, sahelci, fosam sahel și argaft. Ne var istorie, doctori, profesori, ce mi da sahel pe baie colecție. Erta de tip politică, reorganizație, romanșii sme, manam de gafti, te si to, compartia, da, uita, am rolul lui să ai comis primul ministru. Ასე რომ ნაციონალებთან არანაირი არც იდეოლოგიური და არც სულიერი კავშირი არ მოქვს. Რაც შეეხება როგორ მოვედი, მე არ მოვსულა არჩევნებიდან მეორე დღეს სერიოზული გზა გავიარეთ ბრძოლის პარტიული ორგანიზაციის მხარდაჭერით, პარტიული აქტივის მხარდაჭერით და მარტის 21-ში არის ასე დღესასწაული ნაურუს ბაირამი და მესაზღვრის დღეც ემთხვევა ამ დღეს. ვიქენი მოვალეობის შემსრულებლად დანიშნული. Როგორ მოხდა და რანაირად მეტი გზა არ იყო ძველი გამგებელი წავიდა თავის სურვილით ღია იყო კონკურსის გამოცხადება არ ხერხდებოდა და ამ დროისთვის ჩემმა მხარდამჭერებმა თავისი რაოდენობრივი მაჩვენებლებით გადაამეტეს სხვას და ამდენად მოხდა ამ საკითხის ასე გადაწყვეტა. თუმცა უნდა მოგახსენოთ რომ ყოველგვარი კოჰაბიტაცია ჩემთვის მიუღებელი იყო მე ვემორჩილებოდი რა თქმა უნდა კანონს აღერულ ცენტრალური ხელისუფლებიდან. Magram, ce mi-a dat ochidebuleba, ce am scolegepta, rolebit, politicul a scoat, mărculebit mi-a dat odin, e copacul tișeului gebeli, da, dar ce volum de șeului gebeli. Irueli Sakitri, mi-a spus că ce mi-a nicna, dar e nebuli, e sicop. Ratomari cu auditi ce a rebuli, orieta se usitli dan dremde. Ratomari cu agrisul lui Sconeva, romeris municipalitate se cutnă, dar ce am avut scade tenderi. Ori cu risperet, tenderi moi, snagar cu uli, obiecturi mi-dezebis gamo, rogur sami. Ai este am este, pe ori și când trebuie dai sau dai maze, să ne marbovim za devet, pasul este ca să ceva tu argamovo. Și am dat bovit hove inventarizație și atareba, și aici, na sa inventarizație comisia, mă grab, e sa cât hi se uriat tarcea. Mă gândeam nevit armovo cinero, milion exas ormos dat, iată sis, autotransporti, o ședzeni. Mă grab, e sa autotransporti, sa heziari în copil. Ra transporti, am din milion. E saris Mitsubishi Pajero ebi, e saris Grand Cherokee ebi, e saris ma. Ეს მანქანები ყიდულობდნენ ამ მანქანებს და შემდეგ გადაეცემოდა კუც, სოც, უშიშროებას. Ამ მეტარი კმაყოფილდებოდნენ ყოველთვიურად თითო მანქანაზე 3-დან 4000 ლარამდე ირიცხებოდა ბატონო. Ანუ რაიონებიდან ხარკივით მიგონდათ. ასე გამოდის. ყოველ შემთხვევაში იძულებული გავხდი რომ საფინანსო სამსახურის უფროსი აი ამ გაუცემელი პასუხისგები გამოგამენტავისუფლებია. Gauqeuloba gamoiqvia chemshi aseve dausrulebelma proektebma gasuli tslebisas romleshidas tanxebi patkis 80% gadaritsuli iqo konkretulad chemis da dagisakhod kulturis sakhli razedats pasukhi ver miviqeda infrastrukturis samsakhuris uprosi tavisinebit tsavida magram shemdgom istvis titkos chamoqalibda normaluri damoqidebuleba magram unda mogakhsenot rom მიუღებლობა პირველი დღიდანვე ჩემი კოლეგებისა ჩემს მიმართ იყო ხედველობაში მაქვს დეპუტატები. Ბატონო გელო, მე ბოდიშს გეხდეთ. თქვენ ახლა საკმაოდ სერიოზული რაღაც მიზეზები დაასახელეთ. Დარი გაფლანგვა არის ახეზე ფაქტიურად. Არა, გაფლანგვას ვერ დაუძახებთ ამას პირველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის ოფიციალურად ყიდულობდნენ, იძენდნენ, ეს დამალული არ არის და ეძლეოდათ, ის ახეზია ის ქონება. რა სახით ეძლეოდათ? საჩუქრად? არა, თხოვების ხელშეკრულებებია გაფორმებული. Ხოვები თეძლებათ ავტოტრანსპორტის სისტემაში. Ხო, არა, მე არ მეპარება რომ ნაციონალები კანონით შეფუთავდნენ ამ ყველაფერს და ისე არ გააკეთებდნენ რომ დასაჭერად ქონოდა. Მაგრამ როდესაც ავტოტრანსპორტის პარკში 4 მოძველებული უკვე როგორ გითხრათ, რეტრო პერიოდის სახანძრო მანქანებია და ძლივს დადიან ისინი,
Matiga parcii ganachle bulierele. Scăzut stadia, geva de vechi, cu rauchele, mele grand ceruri, șezena, roșa șezdeva, imeti sahan zruman canașe idzima. Eschit hobi, iba de voda, ce de voda. Șevdgom istuis, ce smieric nam tlianat, va ucerizații, procesis, uarcopita, ce pasem izgamo, spunebule, biti schramet i municipalitatea, dan, hutmet i spunebule, gavantaju suple. Amangamul este un sașinel, iar spoteva deputate, mis, data, matașe tarpebul, iar cu asta, mi-a ceau toleru, arci, posagiro, matașe tarpeba, vine, dar cimonebul e biușvalo, ce mi-e i pe nisini, mi-e vazleu din matri cimoneba, asta am din atunci, da, meni, și sad, mi-e nebi, sad, sunt dobodi. Ratkva unde este la peri grov de boda. Grov de boda, da, ședegit, ratkva unde, da, grov da. Irvel sam tu ești, verga, am tavi suplem, din când un e razleu, da, tam e suplebas. Mi-e odhetues, Spatic n-am irevului, gadați cu tine, bada, iserom iarsc în mirie, monacile, oba, arada ma cum a copile beli, sac mie nu viscamo, dat homni li vikeni, sam sa purita. Ai se ti argumenti. Ahla e gitrevit, tu mi național, odrăba asta în țil na cariva, rogor mohta, hocem ta na se ti es. Da pirispireba. Rogit ca tu, da pirispireba, ascara, da pirispireba, hilul, ia se ti ra maras. Ce, presat, certmanis, normalura, tu e sal nebit, tau, debit. Magram, titkos iqo komanda zemoda. Unda es gaqertes. Bizes khvedav shemdgomshi. Ert-ert-i gardabania kvemo kartshi, sadats sruqopilat aris partiuli organizatsiis, kartuli otsnebis organizatsiuli strukturuli moqoba uzrnelqopili. Es aris qarat atsqobili struktura, romelis gvazdebs sashualebas nebismier dros mobilizatsia gavaketot aktivis. Seriozuli urtiertoba damqarda Azerbayjanul mosakhleobastan. Me minda gitkhat rom U precedentul შემთხვევებს აქვს უკვე ადგილი 80% საბავშვო ბაღებისა სახელმწიფო ენაზე გადავიდა უკვე სწავლების 80% უნდა გაჩვენოთ რომ წაზარი ქართულით საუბრობენ ბავშვები ყველა აზერბაიჯანულ სოფლებში მუნიციპალიტეტის ერთი თანამშრომელი სახელმწიფო ენაზე ვოლაპარაკე პირია ეს ძალიან საინტერესოა 12 ადამიანი ახალგაზრდა ბიჭი რომლებსაც უმაღლესი განათლება აქვს მიღებული საქართველოში ქართულად სახელმწიფო ენაზე მეტყველებენ სუფთად Municipalității stagiore bătăm ca da planiri. Am asta nu dăm o găsire notrom. Arciati Azerbaijanul de gresasta ulici un ardag vitoiu bia cu radre bismir meisere rogorz să chem ce pot gresasta ulici. Da, ai tu e nalbat cartul, cartul de dai niște. Tel să cartul oșim să cătara de dai niște. Cuvânt garda bănci cevat are să chem ce poe niște. Da, mi-am gândit să pun așa o temă asta. Unda genăcat rogori gamoch paureba pova coiului aman. Da, საბოლოოდ იყო ჩემი განცხადება, გარდაბნის დევიზი, სამშობლო, ღირსება და მოვალეობა, აიტაც აზერბაიჯანულ მოსახლეობამ. Ამავე დროს განვაცხადე ყველა შეხვედრაზე, გარდაბანში არ ცხოვრობენ აზერბაიჯანელები, არ ცხოვრობენ ქართველები. გარდაბანში ცხოვრობენ მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები. Და ამასაც მთელი გაგებით მოეკიდა მოსახლეობა. Უნდა გითხრათ, რომ საინტერესო მუშაობა წავიდა ერთ საკითხთან დაკავშირებით, რამაც ასევე გამოიწვია დიდი აღშფოთება ლატიფუნდისტების, ეს კატეგორია ვის დიდ მიწებს აფლობს. 93 წელს დაწყებული მიწის რეფორმა, ჩემი საბოლოო შეფასებით, ეს იყო თაღლითობა, რომლითაც გარდაბნის რაიონის მოსახლეობა უბრალოდ მოატყუეს. მათ 300-დან 400 კვადრატულ მეტრამდე, მაქსიმუმ 1200 კვადრატული მეტრი მიწის პლატოები მიწეს, დანარჩენი გადაიყვანეს სარეზერვო ფონდში და დაპირდნენ. Როდესაც აუქციონი დაიწყება, უპირატესი უფლებით ისარგებლებთ. Აი 2000 არაზრეს აღარ დაიწყო. Არა, ჩატარდა 2005 წლის ელექტრონული აუქციონი, ეს იყო ისევ თაღლითობა, როგორც მოსახლეობის სრული ძარცვა. Მაგალითს მოგიყვანთ, ერთს არის ესეთი სოფელი ქესალო, სადაც ცხოვრობს 7000-მდე მოსახლე. Დიახ. ამ სოფელში აუქციონში მონაწილეობისათვის აიკრიფა თანხა. მოსახლეობიდან ეს აუცილებელი შესატანი, მაგრამ მასთან ხად არცი არ გაცილებია სოფელს. Ისე ჩატარდა აუქციონი, სოფელმა ვერაფერი ვერ გაიგო. 900, 1000 ჰექტარი მიწის პარტონები. Ვინ ჩატარა აუქციონი? Როგორც ჩატარდა ოფიციალური ელექტრონული აუქციონი, სახელმწიფომ ჩაატარა. აი ამ ხალხის მიერ აკრეფული ფული 6 წლის შემდეგ ნაწილ-ნაწილ დაუბრუნდეს მათ და მიწის გარეშე დატოვეს. Ეს ნახევარი უბედურება არის. პრივატიზირებული არის სარეკრეაციო ზონები, პრივატიზირებული არის ასეთი ეშმაკობასაც მიმართეს ყოფილმა მეურნეობებმა. ეწერი ნიადაგები, რომლებიც გამოუყენებელი იყო სახნავსად, ესაც დროებით გადაცემული იყო საძოვრებად, მოსახლეობა შორის მიწის გაყოფის დროს მოსახლეობის ფონდში მოაქციეს ეს. Ხოლო როდესაც პრივატიზაცია დაიწყო საყოველთაო, ისინი ექვემდებარებოდნენ პრივატიზაციას ეს ნიადაგები, ხალხს კი საძოვარი ეგონათ.
Și atunci când vestiți migrări, rom, esadzore bioi, tu spadit, gada se voda, mă sahle obas, vina e dan pactiura, da, mă kide voliarian, vestiți obas, e bahce obas, da, vestiți obas, da, ioni. Da, sa nam vegetația da, iți voda, mat sazore, vzi, am o sunt crista, și o leba mie, pot, șem de gaver cu ea, ce, am din at canonieri, ati poda, am din at ce sa zlebe lichte voda. Am asta nu e ertia, o să-i atuna ghithat, da, va ca ne sa kitre voda, scopul meu, esadzore, agwe mohpedebia, canoni, sahem ce posazbe, ce sahem, romeris, pindapirim od hovnaris, s-a sazvo zona și deci zveli istoria, ce nu zdeiat kilometri ian svitkovdit, hutmet ian zedai, conez de volus, hut kilometri ian zedai, da, hoel goare micis privatizația, categorul tak zeului, ak posahle oba, se zleo mica, sargebelo bi suplebit, mem pidreo bit, idva ga kribis gareșe. Posahle oba amhas, hasu ceda, da, am ideis, cam horse lebisken, politicul regadat scot leba e cu misarebida, baton bizinastan, sam sakitsi albat, mai instau sau sakista, mai instau cu ambolumte. Mosahleoba are catastroful în Gomariobaș. Mibulia Mitsaze, Mitsa Masargaacnia, 10 hectare, saci în Europa, fermier Matavisi, Meurneoba, Ganavitaros, 10 hectare, matki Samasne, 8 kvadratul metram de Mitsa Biev. Tu ești trahteba, asașinele bahteba, atasi, crasi, oriade, asiatasi, hectromit Mitsa Biev. Vadnogela, tu ești hartfeld, da, pireterši. Da. Ce înseamnă că tu îmi sunt asaro, curebim de aușat, auzile, dar ce îmi degucă, asa agentul e bismeșoiobit, spada sa, iar sam sa curebim bismeșoiobit, auzile, dar tige bim holmera itkwa. Tu îmi gaupte, ha, zalen specifiori situația. Da, gaupte, sa șoleba, ce înseamnă că mi martot premier minis, vizine Ivanis, spune, zane tromba, mai înțe da usom, am sakit, so da, sunt tehla. Ivanis, mi martot, sakit, unda e kde seriozuli, gadați cu tileba, politicul e gadați cu tileba, mi rebuli. Absolutura, pirtsminda, tvoela sazovari, romelic saris privatizirebuli. Unda gamoisqidos sahemtsipob, rom ar mohtes kerzo mesakutris uplebebis darqveba. Shemde gavarqiot pirveli mqidveli ramdenat kanonirat mokpedebda. Gamosqiduli mitsis partobebi unda gadaetses arendit mosakhleobas, radgas mati saarsebo sashveleba, is ramodenime pirotqvia romelic mat gaachnia dges. Meore sakitxi, autsileblat unda gaizardos sasazro zonis sigrbe, 15 kilometramde. Sasazro zonași arsebuli micis partobebi, agar unda ekvemdebarebodes qidva gaqidvas. Radganat chven ver shevekhebit kerzo sakutrebas, unda ikdes tabudadebuli. Amjamidel phlobels ar unda khondes sam micis gasqvisebis upleba. Isini mat saspekulyatsiot ak dagebuli, didi partobebi. Akve unda seriozulat chaertos sagadasakhados samsakhuri. Micis partobi, romelic 1000 hektaramde asuli, garkveul gadasakhatsi thvalisitsida, magra mes partobebi danatsilebuli aqt 3000, 5000 kvadratul metri, așa, ors hectarat, put hectarat, la zeci gada să cadă iar aris, da, își ni arihti de gada să cadă. Scolo dres, am mici spartoveps, hectar, sama, sot haslarat, își vei îngle hepsa, kireve, sa idenas, culava rihti de gada să cadă. Alpom de oficial, te sali gada să cadă, mi-i dame lua. Da, tu ce înșevi să uli, tam sa cadă, da, va kise, tam plobeleps, im gada ukteli, gada să cadă, mi-i saura vis dar ești cât gada ctas, își ni izulebuli knebian, am mici em șelio. Ola șem trebași, es mici emi gai kidos, da, sahem ci pe munda gamoi. Gamoiskidos. Განსაკუთრებით სასაზღვროს ზონაში არსებული მიწის ფართობები. Ზოლი საერთოდ გაყიდულია, წარმოუდგენელი რამ ხდება საქართველოს. 500 მეტრიანი ზოლი არ ექვემდებარება, არა თუ ყიდვა გაყიდვას, სამეურნეო საქმიანობისთვის გამოყენებას. Ამ შემთხვევაში კი დარღვეულია სახელმწიფო ინტერესები. პირდაპირ თლიანი ზოლია გაყიდული. მე უფრო მეცაც გეტყვით, ეს დღეს არ დაწყებულა ეს დანაშაული. Ეს მოხდა ჯერ კიდე 98 წელს, როდესაც სახელმწიფო საზღვრის შესახებ კანონი უნდა მიღებულიყო. მე ის ჯგუფი იყო ჩემთან ერთად, ვინც ამ კანონზე მუშაობდა. Პირველი მოსმენით აპრილის თვეში მთლიანად იქნა გატანილი ერთხმად მხარდაჭერილი კანონი, შემდეგ იგი შეაჩერეს, წინ წაუძღვარეს მას კანონი მიწის შესახებ. Დაიწყეს მიწების პრივატიზაცია და შემოდგომაზე უკვე მიიღეს სახელმწიფო საზღვრის შესახებ კანონი, როცა უკვე ფაქტურად დასრულებული იყო მიწების პრივატიზაცია. ეს არის სახელმწიფო ღალატი. Mi am asumat le paras, folosit unde este să gângem tot 6 ore, este acel tip. Acum îmi da dau zilele tiram. Clienat moștilii ar fi cărdă administrațioși, ne bagți oba, ne bagți neobis cultură, ceavarnilia. Absolutul a tarasiobis, când am așa bălim brezoloba. Truilia ispacti baton ne boros, soplis neobis, și mosahleoba, dasak nebulia soplat. Veric neba, dasak nebulia. Ispartove, vici, sratsma taut, camosok neba, tuvar gisia, vinia idan.
შეუძლებელია იქ მოსავალი მოიყვანონ და შემდეგ გაყიდო. დაშორებული არის სავაჭრო ცენტრებს და რეალიზაციის ბაზას. ამიტომ გარდაბანი გადაიქცა მესაქონლეობის ზონად. ქვედა ზონა იონჯას თესავს, ზედა ზონა მოიხმარს. იონჯა მრავალწლიანი მცენარე არის. მის ქვემოთ ენდემური ჯიშის ბალახეულობა ნადგურდება. 4 წლის შემდეგ იონჯა მოსავალს აღარ მოსცემს. გლეხს არ ექნება იმის საშუალება ნიადაგი გაანოყიეროს და ხელახლა დათესოს. ეს არის კატასტროფა ბატონება, ამას მიხედვა უნდა სერიოზულად. რომელი ერთი დავძინო? წარმოვიდგინეთ თქვენ გამარჯვების მაგალითი, ხმადაღებული გამარჯვება, სადაც გაზიფიკაცია იყო გაკეთებული და 8 თვე მოსახლეობა გაზს ვერ ღებულობდა. როდესაც დავინტერესდით, აღმოჩნდა, რომ არალიცენზირებული სადისტრიბუციო კომპანია აწარმოებდა გაზის მიწოდებას. არც ერთ სოფელში გაზგაყვანილობა არ იყო აღრიცხული, არ იყო აზომვითი ნახაზები გაკეთებული, არ იყო საბალანსო ღირებულება მათი შეფასებული, ტექნიკური უსაფრთხოება არ იყო განსაზრული. უმოკლეს ვადაში განვახორციელეთ ეს საქმიანობა, გამარჯვებამ გაზი მიიღო. რა თქმა უნდა, პრემიერის ჩარევაც იყო და მისმა ავტორიტეტმაც იმუშავა, ენერგეტიკის მინისტრის მონდოებაც იყო, მაგრამ ფაქტი ხო ფაქტია. ასეთი მდგომარეობა წელზე. თქვენ წარმოვიდგინეთ, სართიჭალის წყალმომარაგების სისტემა ამარაგებს ახალ სამგორს. მე ახლა რასაც ვამბობ, ეს შეიძლება არ იყოს და პანიკის გავრცელება დამაბრალოს, მაგრამ განა შეიძლება დღეს 21 საუკუნეში ასბესტის მილებში მიედინებოდეს სასმელი წყალი. თქვენ ხო მოგეხსენებათ ეს ეკოლოგიური კატასტროფას იწვევს. ამას გარდა წარმოვიდგინეთ თქვენ კანონი წიაღის მოპოვებასთან დაკავშირებით ფართო შესაძლებლობებს აძლევს ამ ადამიანებს ლიცენზიის მიღებისთვის და გამარჯვებაში ახალ სამგორში ქწანიში გახსნილი არის კარიერები გაჯის, რომელიც ძირითადად საზოვრების ხარჯზე არის გახსნილი. ჯერ არაფერ დავიდავანებოთ იმას, რა საშინელება არის იქ ამ ეკოლოგიური სიბინძურის გამო და მეორე ადამიანებს არსებობის საშუალება არ აქვს. ანუ გელა, აი თქვენ ახლა მე მოგიწოდეთ, რომ მიმართოთ პრემიერ-მინისტრს, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ადამიანებს და კონკრეტულ თემებს გეუბნებათ, ყურადღება რაც არის მისაქცევი და რა ვიცი, ვისაც ეხება, იქნებ დაავალოთ და მიაქციოს ნამდვილად ყურადღება. დაუშვათ, არ არის პოლიტიკური ნება, რომ აღადგინოთ გარკულ თანამდებობაზე ეს ადამიანი, მაგრამ ის, რასაც ამბობს ეს ბატონი გელა ხუციშვილი, და ის ამბობს, რომ ეს არის სამშობლოს ღალატის ტოლფასი, ეს საკმაოდ სერიოზული განცხადებაა. მე მგონი ეს კი ღირს ყურადღების მისაქცევად, რა ვიცი, მე დავინტერესებოდი ყოველ შემთხვევაში. ბატონო გელა, მე ბოდიში უნდა მოგიხადოთ, მოდი ძარი მივიღოთ, ძალიან დიდი ხანია გველოდებიან და შემდეგ მეც გამიჩნდა არაერთი შეკითხვა და აუცილებლად მინდა რომ ვკითხოთ. მოგესალმებით და გისმენთ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. მომისმინე გენა ცვალე. გამარჯობა. მაგ გენა ხუციშვილი და ლაბარაკობს. მომისმინე. კი ბატონო, გისმენთ. ყოფილი რაიკომის მდივანი. ბატონო? ყოფილი რაიკომის მდივანი. კი, ბრძანა ბატონმა გელამ თვითონაც. ეხლა პირდაპირ თვალა მე სულავრიცი ვინარი. რაც მაგათ ფული აქვს ნაკეთები, ქვეყანა შეჭრული, ახლა მერავი მერ გამოასწორეს სამ ქვეყანას. მე სოფლები ქალი, დაბადებული გაზრდი ამწუთში თბილისში ცხოვრობ 75 წლის. ჩემი სოფელი ისია გაპარტახებული და დასავლეთში ვერავის აბრუნებს, ვერც ივანიშვილი და ვერც გელა ხუციშვილი. გალბატონო საყვარელო, ხალხის ამოვიდა ბატონი გელა ხუციშვილი რაიკომის მდივანი იქნებოდა დიდი 20-21 წლის წინ. ეხლა ხო ვერ იქნებოდა, კომუნისტები უკვე რახანია აღარ არის. არა, მე ვერ შეჭამდა, ვერაფერ რომ შეჭამა უკვე შეჭმული იქნება. კარგი, თუ ხერხულია ესეც. საკაშვილი და ახლა ამასაც იქნება მიცოცხლოს, ახლა ესეც უნდა ხო. მოკლედ, მე ერთადერთ სვასაც ვერ ვიტან, ერთი მეორე ლაზუხს. როგორ შეიძლება ამ ხელა პატარა სიცხლა ქვეყანაში ხალხი ასე გადაეტერებს ერთი მეორეს, ასე ლაზო და მეორე დღეს ქორწილი იქნება ჭირი და ხილი შეხსენ ერთმანეთს. ძალიან დიდი ბოდიში რომ შეგაწუხე. არ ულანძღავს არავინ ქალბატონო ბატონ გელას, მან კონკრეტულად მიმართა პრემიერ-მინისტრს და კონკრეტული საკითხები დასვა. არცერთი ადამიანის გვარიც კი არ უხსენებია, მე სპეციალურად უსმენ რამდენი ხანია და არცერთი ადამიანის გვარიც კი არ უხსენებია, ის არის დამნაშავე თუ ეს არის დამნაშავე. რა ვიცი, მაინც კორექტულები ვიყოთ. დიახ ბატონო გელა.
Hitchhiker, Zalian, Zilian, Gomareu, Babet, Kvedazonaši, Zarbuidgine, Sofeli, Jandara, Čuentis, Tanabrad, Dana Gargieri, Mosahliuba, Raumelier, Nebisat, Sarundai, Mosmugaksen, Trak, Sakartulas, Mokalakis, Orobet. Ai Hedal, Tuzarmazari, Sahlebi, Ašelebu, Jandara, Šida, Mosahliuba, Ormuzdati, Procenti, Sakartulas, Gasulia, Produktivul, Mosahliuba. Vipikre, Tragave, Ketevi, Emisie, Strafiše, Mosahli, Sarugak, Večina, Amhalhistri, Zamtari, Modis. Da, mi vedeți în dastul am de roșie viscale, trei potențiale, șase de bloba gardabnis, armoștaro gardabani, igiviaris, cuedă zona, tutistuis, raz lagodehi tambacostuis. Amitom ce un daucaușir de agrarul universității, opil, pe profesoras, asetiaris, nodar, Stepanișvili, abreșuvi, cartul ișemului planet, ce era audionobit, cert, carcul iședegeve mi vire tupe, te gadați că trebuie cu honda, mi rebuli, da, gaux, mi rebuli, romi abreșumi, bagaușu, cuedă zona, și strafișe musavli smiznit, cine ti se el ce stau ca ușirdit, cine le psau, șecnili, dazgevi, romeli, scamu, obștrali, parchi, scare și gamu, obștrali, parchi, se ireb sucue. Ehlak ide ertis sakitxi. Ai zustat im dres adresats me gamantavesuples, chavatarat konferentsia bavshta sopeli. Ideas prezentatsia iko bavshta sopeli. Ai ras tishtobs es. Tkven akhalgazda khat zalian da ar gemakhsorebat 30-iani tslebi. Odesats nepi akhali ekonomikuri politika dasrulda da mosakhleoba orientirebuli iko pulze, kholot chemosavalze da danachen mistvis agaraperi agar iko ghirebuli. Ai soret am dros daiqo upatrono bavshebis mogroveba. Da, șekfes aseti, Makarenko sak, Republika Škidi. Sada zbaușebi tvitoni, pe care l-a prins Gamgebelni. Ai mei aseti azrimo mi vida, čem stanamo azrimtan ertat, ai Čidro dasahlebuli, ai Kesalo, Nazarlo, Vahtangisi, Askacijani, bavšta sopeli. Magram, aramc daras, holot siduhčini zvars, mirman kopi bavšebi. Neba koplobit, vi sad surda še... Ai es rastnișnaus. Aki cxorebem bavšebi. Zalien sahipato. Aravita e sahipato. Istavlian, sararis kolonia, sararis... Șoblebis gareș. Șoblebis gareș, ratkva unda. Ikveiulian, skolaši, Azerbaidžanul școlar, ci s-a sucă internaționalul istaulebea, da, survelii se visați una cartul la istaulopsi, ha, hem cipoi nazi istaulopsi, da, zalian beuria, mi survelii. Da, espaușebi, ziritaci, motivele bulictebia, sa hem cipoi brui azrone, ba ce am muhali de patmat. Isi nicnebian, motivele buli, sa hem cipo politicis, gazdire bazi. Rasak zese albă. Ai să clasidan zemutken. Ro bavshe ezlos tavis tavis mevla. Amis paralelulat uke didihnis idea, chemi. Anes garkouli internetis tipis dasakhleba. Interneti ar ikneba. Internetshi sinimtlia tuzmnoqopazi arian da ki mat ekneba tsasholeba imushaon daiofon tsalkeo specialobebs. Aris aseti gari chapidze saintereso metsnieri aris instituti ak pastavshi chven masta khelshekvleba gavaformet da uke skolebshi profesiuli stavlebis Ramodenim specialului bez gasta stavicet, vermo vas sajt, mora i sakve majnica o bolom de. Da, pe lazem tavartan mi udiva, rekla me. Paralelul la tamisa, unda David scot čuen mušaoba, sasazro dasahlebebse. Skibuce mi smzgavsi, eseti ramaks, imas, Izraels. Sasazro dasahleba. A ehla kajic gini gamo vide, zalian, cerilevi patriarhs. Tu ara ga tuken me vectebi rom ogazo tsigni ese igi quella tseril romelis patriarchi sad mi qopila mi tseril da patriarchi quella tselis kitkhulos misi gadatsqetlebit isini shevida am tsikshi aghmoshtaro chemi tselis mokhta am tsikshi sadats me patriarchs tkhovdi kurtkhvas da vaxsenebdi chven saoba sasazro dasakhlebetan dakavshirebit es ari atsrat shekpili sameovneo struktura es ari mokhda ha Pasuhi tu pasuhi a storit istrom, am tiksi mohta, da esti shtav si mastrom, karda gera akamas. Ai es ertiano bashi, tmets, rogoz demografiu, usaptuebit, sameurneo, sakitheb sertobliva. Tam esim teleprojekti devs.
ვაზიანის რეაბილიტაციის საკითხი დავიწყეთ. Ძალიან სერიოზულად, ვაზიანი ეს გახსოვთ თქვენ თუ გინახავთ, ეს იყო წინვალე ქალაქი სამხედრო დასახლება. Შემდეგ უპატრულოდ მიტოებული, დღეს ეკონომიკის სამინისტროს ბაზაზე, თითქმის ამორტიზირებული შენობები. Გაძარცვული და დანგრეული. Კი, მაგრამ აი სერიოზული მხარდაჭერა მისცა ამას ტოლმითა და განსახლების სამინისტრომ და რამოდენიმე, კი, ჩვენ გვეკუთვნის, რამოდენიმე შენობის რეაბილიტაცია მოხდა აქ. Da, ai esetii la gata gadauți. Corpul e vechla, ragat carcul, veterane, bista sa hleba sa vechla. Magra, asta trașie, ogurec sa kbe. Academia ne vechla horobe, da, matki de vera mu vida, matki mentalo vida, roce, ta chacele si istotul pe agra sebus. Eseni amit o registrație sa arichete, vena, carian, sadra, cesta, ponși, ceatura și sadra, sadra, chacele, da, ce în matan sa obre mi conda, zali, a serios. Este kerzu sa kutreba și ea, e? Ara, e kerzu sa kutreba. Sa e totu ai patronul coneba, se utcă. Economic sa ministru se kutreba. Ketil ne baze, ea. Ai me dava sa ketia se. Gamovit hot, economic sa ministru, dan es coneba, tamate mit conebi sahit. Municipalitățile, dar șefdec municipalitățile, ma, v-ați arătat, am o sahle obis, registrația vița, kim copebes, ne vorem, hrim, criminalul, pasta, istat, auțilele, vința, corupție, teritoria se. Dar gaucete, corpuse, șefdec, am ucala kebze, rom, mat, upe, da șeocna, tak, municipalitățile, im, sire, da sahle, ma, garda, vaziani. Rata investoris, mozidu, șemtuevași, șeik nas, amhanagoba, vaziani, romasa, șezleba, tavisi, adamianis resursi, da sabino opondit, chados tavisi, cili capitali. Salien sa interesu proiecte, ja. Acum mi-a dat ghitat, ja. Vera auhual, tim de nihalhimova. Ara, sa ce nu are se sta. Ertina vezi cum am mogat să-l tiecit. Kardam din Sajon, în cel de vod, Ahlandeli, Avčali sada, Gdanis, mona, bida nu e bamte. Mașina, cormos dat, ian slepši, așenda, ahali sam gori, gamarđeva, pola da, atkari, თავისი მოსახლეობით და ეს ძალიან საინტერესო თაკ რეზოინანიშნოს თავის პირველ მოთხრობებში 1950-იან წლებში შემცირდა ეს ზღვარი. Მოგვიანებით აქ ჩასახდა მეკომიგრანტები ლელაშხა, ლემშვენიერა, ნაგები, მზიანეთი და ამ ტერიტორიამ ისევ შეიკლო. Რაც მოხდა ნაციონალების დროს, ეს იყო პირწმინდად უგუნურობა, როდესაც წავკისი Kojori, Tabahmela, Okrokana, Chamuachres, Gardabris Rajons, Tavisi Angaremiti, Mizdevis Gasa, Forcelevlat, Gahides, Utshoelevs, Utshoelevs, Gahides, teritorija Damosakliobis, Utshoelevs, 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 Mogă să-l mai vedă ghismet, e dar și fapt. Camar Gioba, li s-a obrit. Camar Gioba, Camar Gioba. Ca ghimaci. Bă, o azia de zi, vreau ca batul ghela să-l mag. O, zalien s-a interesat de drogul zarie. Batul de ghela zi, o să hvaze, vința vărda, rața vărda, dar ghea scho. Ai o azia și. Ghismet, nu usmet, s-a cu tarhmaz de isa. Ho, ho, da. Ai strulia, zalia scoate, patron gela, ai cola pe rat, șed, masa de tot, ai avazia și gata vital, patron gela, scoat, cola pe rat, că și tu le-ai dat, rat, și era pe corumpere, bun, da, cola pe rihteba, zalia, cola pe rihteba. Nu usmen sa cu tarhmas rat, ce auzi, e de isa obret. Cum e că da se mașe, cu arșe, e de ghive, bila paracu. Ai nahondis, ca să gebi. Am gândit că ai getragat să-ți trăgă tadamie. Da, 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 O să întreb așa, ეს ადამიანები არიან ბედისანაბარა მიტოვებული. Casa o țară, წარმოიდგინეთ, არჩენებზე ახსენდებათ ეს ხალხი, აქ სოლიდური დასახლებაა უკვე. Მე ვფიქრობ, რომ ვაზიანი ისე უნდა დაბრუნდეს დაბის სახით და ჩამოყალიბდეს. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Იცით კიდევ რატომ არის მნიშვნელოვანი? Ძალიან მოგვეძალა ბოლო დროს მეზობელი სახელმწიფოდან ინვესტორები. Იმდენად აბსურდული პროექტებით მოდიან, მაგრამ სოლიდური თანხის ჩადება უნდათ და ყველას აი ამ მიდამოებში და ეს არის სტრატეგია დანიშნულების ობიექტი, აქ არის სამხედრო ნაწილები განთავსებული. Ამიტომ ჩვენ სერიოზული დაფიქრება გმართებს. Არ არის ძალიან შორს ის დრო, როდესაც შესაძლებელი ახლო აღმოსავლეთის ეს სახელმწიფო ერთი სახელმწიფო კიდე გაეხვეს ცეცხლის ალში და ამას უნდა სერიოზული ყურადღების მიქცევა. Აქვე მინდა მოგახსენოთ ერთი რამ. Კიდე მანიშნებენ, რომ მობილური ტელეფონით არის ზარი და ეს ახალი ზარია თუ დარჩა უბრალოდ. Თუ ახალი ზარია, მოგესალმები და გისმენთ. Eterși harti sau vreți? Agar harti eterși, ca e, ce-mi vise Gardabani, aris, Gansa Kutremului raioni.
განსაკუთრებული რით, აი საზოგადოებამ რომ გაიგო. შავზღვამდე, პირდაპირი კორიდორია. ჩვენ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. პირდაპირი კორიდორია კასპიიდან შავზღვამდე. თქვენ განსაცემაში ვერ ვიცემ საშუალებას ახლა გავშალოთ, მაგრამ არის ძალიან საინტერესო თემა. ეს არის ევრორეგიონალიზმი. ევროსაბჭოს გაფართოება, ევროკავშირის გაფართოება აღმოსავლეთისაკენ. აქ არის ძალიან მრავალმილიონიანი პროექტები ჩადებული. შექმნილია საქართველოში მუნიციპალიტეტთა საბჭო. სომხეთში შექმნილი არის ევრორეგიონ არმენია. Ეს გაერთიანება შექმნილი არის გარდაბანისა, მარნეულის, ბოლნისის, დვანისის, ნინოწმინდის ბაზაზე. გარდაბანი არ ფიგურირებს აქ, იმიტომ რომ მეზობელი სახელმწიფო სხვა არის ამ ქვემო ქართლის რეგიონებში. მე საერთოდ ვაყენებდი საკითხს და მინდოდა ბოლომდე გამეტანა ეს და მიმართა ბატონ გიძინას თავის საშუალება, რადგან მეძლევა ყველანაირად იქნა შესწავლილი არსებული ვითარება და გარდაბნის რაიონი პირდაპირ პრემიერის დაქვემდებარებაში გადავიდეს. თუ რატომ უნდა გადავიდეს ეს, ვინმე ალბათ იქნება კონფიდენციალური პირი, ვისთანაც მე შემეძლება ამ საკითხზე უფრო ღიად საუბარი. Ანუ თქვენ თხოვთ პრემიერ-მინისტრს, ვინმე ადამიანი გამოყოს, ვისთანაც თქვენ ისაუბრეთ. ცოტა უხერხულ მდგომარეობაში კი ვარ, ქართული ოცნების მიერ წარგზავნილი გამგებელი, რომელიც ასე ლამაზად კოჰაბიტაციის პირობებში ვიქენი, ასე ვთქვათ, რევანშისტული ზეწოლით მოშორებული გარდაბნიდან, ისე მიდის დღეები, რომ არავის არ აინტერესებს. შემეკითხოს ერთხელ მაინც კი, მაგრამ ესე რა საშინელება ჩავედინე ასეთი, რომ ამის გულისთვის მე ძალიან ტიპიურია და საძალიან სამწუხაროა. ქართული ოცნების მესვეურებს მიმართავ ამჯერად და რა ვიცი, პრემიერ-მინისტრსაც ისევ. შეეკითხეთ ბატონ გელახოცეშვილს, რა ჩაედინა ასეთი, რა საშინელება ჩაედინა, რომ ასე მოექცნენ და ასე მოექეცით საერთოდ. მე არ ვიცი ნამდვილად, იმიტომ რომ აი ამ წუთას თქვენთან ერთად უსმენ ბატონი გელას ვერსიას, სხვადასხვა ვერსიები მაქვს საკითხული და რა ვიცი, მე ვენდობი ადამიანებს და რასაც მიყვებიან იმისი მჯერა. კიდევ ერთი ზარია პირდაპირ ეთერში, მოდით მოუსმინოთ კიდევ ერთ მსმენელს დამახურებას და შემდეგ გავაგრძელოთ, ხუთი წუთიღა დაგვრჩა. მოგესალმები და გისმენთ. გამარჯობა. მე მესურებით თქვენ სტუმარს და ორი მოკლე კითხვაა, ისე როგორც თქვენ გეყოლებათ გაბატონო მაკა, იქნება მეორე სტუმარსაც დაუსვათ ესეთი შეკითხვა, რომ ჩვენ გვაინტერესებს პრეზიდენტის კანდიდატებს თავისი წარმოდგენილი პროგრამის შესრულებასთან დაკავშირებით. იმ საპასუხისმგებლო პოსტებზე ვინაყავთ შერჩეულები, რომ ვიცოდეთ, რომ მარტო ადაჩის გეგმა არჩევნების შემდეგ და მე თქვა პრეზიდენტმა, რომ იცით რა, მე გუნდი არ მივარ, ამიტომ ხოლმე წინასწარ უთხრათ და წარმოაჩინონ კანდიდატებმა შეცვლილი პირები და მეორე. ბატონო გელა, ქართველების ერთად ყოფნამ ჩვენ დაგვილოცე ღმერთო, 1 ოქტომბერს მოგცა შედეგი. ეხლა ამ კანდიდატებს თქვენ როგორ გონიათ, საცითაოდ რომ გამოდიხართ, გართ თუ არა იმისი საშუალება, რომ გაერთიანდეთ, ერთი კაცი წარმოაჩინოთ პრაქტიკულად, რომელიც პრაქტიკულად იქნება შეჯერება ამ საქართველოსის კეთილდღეობის პროგრამისა, რომ პირველ ადგილზე თუ არა მეორე ადგილზე მაინც გახუდიათ. იმიტომ რომ ცოტინაღრიელ შემთხვევაში ეს გამოდის მხოლოდ და მხოლოდ თავის წარმოჩენა, რაც ჩვენ მოგწონს, მაგრამ ერთი წუთი ზდეკ, ერთი წუთი. ბატონი გელა არ არის პრეზიდენტობის კანდიდატი. მეორე საათში მოგზამდით და ესაუბრეთ პრეზიდენტობის კანდიდატზე. სხვა თემა გვაქვს ახლა. ო, არა, რაღაც ისე ლაპარაკობს საკანდიდატო დონეზე, მე გონა მე გადაწიემა, იმიტომ რომ მეორე, აი ახლა მეორე საათს გადავაბამ და იქ გვეყოლება პრეზიდენტობის კანდიდატი, კიდევ ახალი სახე გამოჩნდება თქვენს წინაშე. კარგი, მაშინ პირველი კითხვა იქნება გაუმეოროთ და რო რაღაც შემოვიდეთ და გვითხან, ვინაყავთ ის პირები, ვინ შეესრულებენ პრეზიდენტის პროგრამას. ეს თქვენ თვითონ დაუსვით ეს შეკითხვა, მე ჩემი შეკითხვები მაქვს და კიდევ დაგვირეკეთ. კარგი, დროებით, აბა გემშვიდობებით. სამი წუთიღა დაგვრჩა ბატონო გელა. კანდიდატებზე დადგა საკითხი, მე ვიტყვი მოკლე ჩემს დამოკიდებულებას. კი ბატონო. ჯერ ერთი საქართველოს სოციალური სახელმწიფოა და აქ ალბათ უფრო ფართოდ უნდა იქნეს წარმოდგენილი ნებისმიერი ერისა და ეროვნების მოქალაქეებით საქართველოში ცხოვრობს და აბორიგენთა სახელმწიფოს განეკუთვნება. მეორე ის, მე ძალიან მინდა პრეზიდენტობის კანდიდატებიდან გავიგონო ასეთი სიტყვები: საქართველოს არ უნდა ყავდეს მუდმივი მეგობრები, არც მუდმივი მტრები. საქართველოს უნდა ქონდეს მუდმივი ინტერესები. და რა არის ეს მუდმივი ინტერესები? არც ერთი პოლიტიკური ძალისაგან არ გამიგია. მე კი გეტყვით, რა არის მუდმივი ინტერესები. ის, რასაც მუდმივად გვედავებიან, რასაც მუდმივად გვეცილებიან. ეს არის მიწა, ტერიტორია. აი ეს არის ჩვენი მუდმივი ინტერესები. დავკარგავთ ტერიტორიას, დავკარგავთ ქვეყანას, ერი ვიქცევით ეროვნებად. აი ამაზე უნდა იყოს მთელი აქცენტი გამახვილი. ერთადერთი ქვეყანა დედამიწის ზურგზე, რომელსაც საკუთარი სახელმწიფო საზღვარი არ აქვს დადგენილი, საქართველოა. ქვეყანა საზღვაო ქვეყანა და საზღვაო ძალები არ გააჩნია, რის გამოც ხუთ სახელმწიფოთა შორის ამოვარდნილი ვართ უსაფრთხოების სისტემიდან.
შეიძლება სამაშველო სამუშაოებში განვიხილოთ ჩავი ზღვა არ შეიძლება. სახელმწიფოს არ აქვს მტკიცედ განსაზღვრული სახელმწიფო სასაზღვრო პოლიტიკა. Თუ არ შემოღობე შენი კარბიდამო, თუ არ დაიცავე შენი მამული, შიგნი არაფერი არ დაგჭება. სამშობლო ოჯახიდან ეწყება როგორც დიდი ოთარჭილაძე ამბობს. პროგრამები და გეგმები. Როცა ასეთი დიდებული ადამიანი მოგვივლინა ღმერთმა და სუნნათი წმინდანად იქნა აღიარებული. ენა მამული სარწმუნოება. Ai istorie care da nici ceva. Unde a fost cel spiro, ba de bismea președintele bismea candidatul. Ro urcă ei vikneba. Săhemți po sazvari. Am teritoria ze gafcel de am xolă derți. Săhemți po ena. Dar ro vikneba erți ideologia. Dar meore postulat ro meri suhe ceva tu n-am avut xolă. Se sări constituțiile upleva. Shroma candidatleba. Da, გამრავლება, რაც ჯანმრთელობის უზრუნველყოფას ნიშნავს. Ეს ეს თქვენი საპრეზიდენტო პროგრამა. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გელა, მიუხედავად იმისა, თქვენ სხვა თემაზე ბრძანდებოდით, საბოლოოდ რაღაცა საპრეზიდენტო პროგრამით ჩამოყალიბდით. Ჩვენ რამდენიმე წამიღა დაგვრჩა, არ ვიცი, იქნება აი მოასწროთ რაღაცა ბოლო სიტყვა, თუმცა რა ვიცი, მე ვარ. ბოლო სიტყვა ასეთი მექნება, მოუწოდებ ყველას, დავივიწყოთ ყოველგვარი პოლიტიკური კუთვნილება. Ოჰაბიტაცია არ გამოგვივა, სავლე პავლეთ ვერ იქცევა. Ადამიანებმა, რომლებმაც რა წლის მანძილზე დაკარგეს ნებელობა, ისინი ვერასდროს სახელმწიფო სამსახურს ვეღარ შეძლებენ. Მშვიდად და წმარად გადადექით და წავით სახლებში. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. გარდაბანის რაიონის ყოფილი გამგებელი და ქართული ოცნების შტაბის ყოფილი ხელმძღვანელი ბატონი გელა ხოციშვილი იყო ჩვენს პირველ საათში. გადაცემა დიალოგი პირდაპირ ეთერში დაგიბრუნდებათ ზუსტად 5 წუთში, 5 წუთი შევისვენოთ და შემდეგ უკვე პრეზიდენტობის კიდევ ერთი კანდიდატი, ბატონი ლევან ჩაჩუა.